მოგესალმებით. მიხარია რომ დღეს გვაქვს შესაძლებლობა სამცხე-ჯავახეთის რეგიონში კონდეს შეხვედრა. როგორც იცით, რომ ახსნა რა არის საფუძველი და რა არის მიზანი და მიზეზი ჩვენი დღევანდელი შეხვედრისა. როგორც იცით, დემოკრატიული ქვეყნის მოწყობა გულისხმობს, რომ ძალაუფლება მოდის ხალხისგან. მოქალაქე არის ის წყარო ძალაუფლებისა, რომელიც პერიოდულად, რაღაც პერიოდით შემდეგ ამ ძალაუფლებას გადასცემს ცალკეულ კონსტიტუციურ ორგანოს მის განსახორციელებლად. და ეს ხდება ეგრეთ წოდებული არაპირდაპირი დემოკრატიის კონცეფციის საფუძველზე, როდესაც არჩევნებით მოქალაქეები ირჩევენ თავის წარმომადგენლებს პარლამენტში და აძლევენ მას მანდატს, რომ 4 წლის განმავლობაში მათი სახელით მიიღოს კანონები და მიიღოს სხვა გადაწყვეტილებები. და ამას ქვია არაპირდაპირი დემოკრატია. თუმცა არის საკითხები, რომელიც საჭიროებს რომის შესახებაც კონსტიტუცია ამბობს, რომ საკმარისი არ არის ის მანდატი, რომელიც მიიღე არჩევნებზე, 1 წლის წინ, 2 წლის წინ თუ ასე შემდეგ. საჭირო არის, რომ შენ ამ საკითხთან დაკავშირებით მიხვიდე ისევ საზოგადოებასთან, მოქალაქეებთან და ჰკითხო მას ხელახლა აზრი და მიიღო მისგან დასტური იმისთვის, რომ რაღაცა, ასე ვთქვათ, ცვლილება საკანონმდებლო განახორციელო. და ეს ეხება ისეთ საკითხებს, რომელიც არის პრინციპული საზოგადოებრივი თანაცხოვრებისთვის და ისაც არის პრინციპული საზოგადოებრივი თანაცხოვრებისთვის და სახელმწიფოს მოწყობისთვის, ყველა ეს საკითხი ასახულია კონსტიტუციაში. შესაბამისად, ჩვენი სახელმწიფოებრივი მოწყობა ამბობს, რომ პარლამენტი აირჩევა 4 წლით, მოქალაქეები თავის მანდატს გადასცემენ თავის წარმომადგენლებს, რომლებიც 4 წლის განმავლობაში, რომლებსაც 4 წლის განმავლობაში აქვთ ლეგიტიმაცია თავისი ამომრჩევლებისგან, რომ მიიღონ კანონები, ცვლილებები, ახალი კანონები და ასე შემდეგ. თუმცა თუ კი პარლამენტი გადაწყვეტს, რომ შეეხოს საფუძველთა საფუძველს, მთავარ პრინციპებს სახელმწიფო მოწყობისა და საზოგადოების თანაცხოვრებისა, ეს მანდატი საკმარისი არ არის, ის უნდა დაბრუნდეს ისევ ხალხთან და ეკითხოს ხელახლა, რომ აი ახლა ვაპირებ ასეთი ფუნდამენტური საკითხის გადაწყვეტას და მაინტერესებს, გაქვთ ამის მიმართ ხარდაჭერა თუ არა. აი ამ პროცესში ვარ ჩვენ ახლა, იმიტომ რომ რამდენიმე კვირის წინ საპარლამენტო უმრავლესობამ დაინიცირა კონსტიტუციაში ცვლილება და ასევე ცალკე კონსტიტუციური კანონის პროექტი ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. და ვინაიდან ეს ეხება კონსტიტუციურ კანონს, ჩვენ კონსტიტუცია გვეუბნება, რომ პარლამენტმა უნდა შექმნათ საყოველთაო სახალხო განხილვის კომისია, რომლის ნაწილიც აქ წარმოდგენილი არის, გავიდეთ ხალხში, ვუთხრათ, რას ვაპირებთ, რა არის შინაარსი ამ ცვლილებისა და მოვისმინოთ აზრი, რამდენად იზიარებს ამას საზოგადოება თუ არა. ერთი თვე უნდა დაუთმოს პარლამენტმა ამ განხილვებს და ერთი თვის ბოლოს მოახსენოს კომისიამ პარლამენტს, რა განიხილა და რა განწყობები არის საზოგადოებაში, უჭერს თუ არა მხარს საზოგადოება და იმ შემთხვევაში თუ უჭერს, ამის შემდეგ უკვე გააგრძელოს საპარლამენტო განხილვები. აი ამ პროცესში ვართ უკვე რამდენიმე კვირა. თქვენ თუ თვალყურს არ დევნებდით ამ პროცესს, ნახავდით, რომ ჩვენ ქონდა შეხვედრები დასავლეთ საქართველოში, ქუთაისში, ამბროლაურში, ოზურგეთში, ბათუმში, ზუგდიდში, მესტიაში, შემდეგ გადმოვედით აღმოსავლეთ საქართველოში, რუსთავში, თელავში ქონდა შეხვედრა, დღეს თქვენ ხვდებით და დღესვე გვექნება ასევე გორში შეხვედრა ჩვენს თანამოქალაქეებთან. და კომისია თავად 17 აპრილს შეიქმნა, 17 მაისს მომოალყურას დაასრულებს ეს კომისია მუშაობას და მოახსენებთ უკვე პარლამენტს შედეგებს ამ განხილვისა. შესაბამისად, ჩვენი შეხვედრასთან დაკავშირებით შედგება წერილობითი ოქმი, სადაც განხილვის პროცესი იქნება აღწერილი, კითხვები და ასევე თქვენი დამოკიდებულება და ასევე ვიდეო ოქმი, რომელიც ჩვენს პარლამენტის ვებგვერდზე განთავსდება და ესეც იქნება ნაწილი ჩვენი კონსტიტუციური ისტორიისა, ასე ვთქვათ, როგორ იქნება და იცვლება შემდეგ კონსტიტუცია.
ეხლა რა არის შინაარსი ამ ცვლილებისა? აი, გარეთ იყო დარიგებული და შეგეძლოთ გენახათ. სინამდვილეში არის ძალიან მოკლე, მაგრამ ამავე დროს ძალიან ტევადი, პრინციპული და მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ეხება კონსტიტუციური კანონის პროექტი. ტექნიკურად ეს არის ორი პროექტი. ერთი არის საქართველოს კონსტიტუციის 29-ე მუხლში დამატება, რომელიც ამბობს, რომ ცალკე იქნება მიღებული კონსტიტუციური კანონის პროექტი ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ და შემდეგ უკვე ცალკე ეს თავად კონსტიტუციური კანონის პროექტი. ახლა რას ეხება ეს კონსტიტუციური კანონის პროექტი? როგორც თქვი, ძალიან მოკლე არის და ამავე დროს ტევადი. სულ 8 პუნქტი არის ერთ მუხში ჩამოყალიბებული, 8 პუნქტი, საიდანაც 5 პუნქტი არის, რომელიც ეხება, ასე ვთქვათ, ძირითად საკითხებს, თუ რა რეგულირდება, და 3 პუნქტი არის ამ, ასე ვთქვათ, აკრძალვების, პროპაგანდის აკრძალვა, როგორ ხდება, მოკლედ. ასეთი სტრუქტურა აქვს. 5 საკითხი ეხება თავად შინაარსს და 3 საკითხი უკვე ამ შინაარსთან დაკავშირებით პროპაგანდის აკრძალვას. სტრუქტურულად დღევანდელ შეხვედრაზე მე ხა გაგაცნობ თავად ამ ცვლილებას, არსი რა არის. შემდეგ ჩემ კოლეგებს ექნებათ საშუალება, ვისაც სურვილი აქვს, რომ ასევე მოგმართოთ და მათი პერსპექტივიდან დაგანახონ მოტივაცია და მიზანი რა არის ამ ცვლილების და შემდეგ გვექნება საშუალება კითხვები მოვისმინოთ თქვენგან და გიპასუხებთ შეძლებს და ყველა, ასევე მოსაზრებები, თქვენი დამოკიდებულება ამ პროექტთან დაკავშირებით. თავად პროექტს რომ შევეხოთ, თქვით რომ 5 საკითხი არის, რომელსაც ის აწესრიგებს. პირველი საკითხი, პირველი პუნქტი ეხება ქორწინების საკითხს. შეიძლება თქვენ გახსოვთ 2017 წელს, როდესაც იყო დიდი საკონსტიტუციო რეფორმა, მაშინ ზუსტად იმ 29-ე მუხში, რომელსაც ახლა მე 3 პუნქტიც ემატება, იმ 29-ე მუხში ჩაიწერა, რომ ქორწინება ეს არის ქალის და მამაკაცის კავშირი ოჯახის შექმნის მიზნით. მანამდე 2017 წლამდე, 1995 წლის რედაქციაში, როცა ჩვენ კონსტიტუცია მივიღეთ, ეწერა, რომ ქორწინება ეს არის მეუღლეთა ნებაყოფლობითი კავშირი ოჯახის შექმნის მიზნით. ანუ ეწერა მეუღლე, მაგრამ არ ეწერა ეს მეუღლეები სქესის მიხედვით ვინ არიან. და 2017 წელს საკონსტიტუციო კომისიაში სწორედ ამაზე იყო განხილვა, რომ დაზუსტებული იყო, რომ მეუღლეში იგულისხმება ქალი და კაცი, ანუ სხვადასხვა სქესის ადამიანების კავშირი, როგორც ოჯახი და ქორწინება. და მაშინ სხვათა შორის საკონსტიტუციო კომისიაში იყო აზრები, რომ რა საჭიროა ეს, ხო ისედაც თავისთავადი არის, მათ შორის სხვათა შორის მაშინვე სამოქალაქო კოდექსში ეწერა ეს ქალი და მამაკაცი ეწერა და ხომ წერია მაინც კანონში და რა საჭირო არის. კომისია მაშინ იმჯერა თქვა, რომ ერთი კანონში რომ წერია კარგია, მაგრამ არ არის საკმარისი, ვინაიდან კანონის შეცვლა უფრო მარტივი პროცედურა არის და ჩვეულებრივი უმრავლესობით ხდება, ხოლო თუ კი ეს კონსტიტუციაში ეწერება, რომ ქორწინება მხოლოდ სხვადასხვა სქესის ადამიანებს შორის შეიძლება, ეს უფრო მეტი გარანტია, ვინაიდან სჭირდება 113 ხმა 3/4 პარლამენტის წევრებისა და ასევე განხილვა საზოგადოებაში და საზოგადოების თანხმობის გარეშე პარლამენტი ასეთ ცვლილებას ვერ მიიღებს კონსტიტუციაში. და ამიტომ კონსტიტუციაში გაიწერა ეს და შემდეგ რამდენიმე თვეში ლამის ახდა ის ყველაფერი, რაზეც იყო იქ საუბარი, რომ თითქოს ეს არ იყო გამოწვევა და თავისთავადი იყო და სულ რამდენიმე თვეში წავიდა საუბარი იმაზე, რომ უნდა იყოს დაშვებული ერთნაირ სქესიანთა ქორწინება მაინც თუ არა რაიმე სხვა ფორმა სამართლებრივი, რომელიც იქნება დაახლოებული ქორწინებასთან თავისი უფლებებითა და ვალდებულებებიდან გამომდინარე. და ზოგადად ვატყობთ ჩვენ ტრენდი რაც არის, ხომ, დღესდღეობით სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც ხდება ან ქორწინების დაკანონება ერთნაირ სქესიანთა შორის, ან რაიმე ალტერნატიული სამართლებრივი ფორმების მოძიება, რომელსაც ხან სამოქალაქო პარტნიორობა ქვია, ხან სხვა სახელი ქვია, მაგრამ თავისი არსით უთანაბრდება ქორწინებას ვალდებულებებით და უფლებებიდან გამომდინარე. და ამიტომ სწორედ და შესაბამისად იმ შემდეგ ამ მსჯელობებმა აჩვენა უკვე და ასე ვთქვათ ამ
იდეების შემოსვლამ, რომ სწორი იყო თავის დროზე პარლამენტი და კანონმდებელი, როდესაც 2017 წელს კონსტიტუციურად გარანტირებულია კონსტიტუციაში ჩადო ის, რომ ქორწინება არის მხოლოდ ქალსა და მამაკაცს შორის კავშირი და ყველანაირად ამ მხრივ არ დაუშვა ერთნაირ სქესიანთა ქორწინება. თუმცა საუბარი დღეს უკვე ცხადია, რომ არის ცდელობები, რომ იყოს შემოტანილი ალტერნატიული რაიმე ფორმა ქორწინებისა, როგორც თქვი, სამოქალაქო პარტნიორობის სახით, რომელიც იქნება ჩვეულებრივი კანონით მოწესრიგებული. ამიტომ პირველი პუნქტი ზუსტად ამას ამბობს, რომ თუ კი სახელმწიფო ქორწინების მსგავს რაიმე სხვა სამართლებრივ კავშირს დაუშვებს და მოაწესრიგებს, ისიც უნდა იყოს აუცილებლად ქალს და მამაკაცს შორის. ეს არის პირველი საკითხი, რასაც ეხება. აქვე წესრიგდება საქორწინო ასაკი კონსტიტუციურ დონეზე 18 წელი, რომელიც დღესაც 18 წელი არის კანონმდებლობით, არის 18 წელი, თუმცა ზუსტად ესეც კარგი მაგალითია, რომ კანონმდებლობა შეიძლება იცვლებოდეს და იცით თქვენ, რომ საქორწინო ასაკი სხვადასხვა იყო ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში. დღეს ეს 18 წელი არის და ამ ცვლილებით და ამ კონსტიტუციურ კანონით უკვე კონსტიტუციურად გარანტირებული იქნება, რომ სრულწლოვანების ასაკიდან იქნება ქორწინება დასაშვები და არა მანამდე და რაიმე გამონაკლისები არ იქნება დაშვებული. და ერთი მომენტია კიდევ მნიშვნელოვანი პირველ პუნქტში, როცა საუბრობთ ქალსა და მამაკაცზე, აქ ტერმინი გენეტიკური ქალი და გენეტიკური კაცი არის გამოყენებული ტერმინი. და ესეც კიდე ცალკე აღმოჩნდა, რომ თურმე საჭიროება არის. წეგამ თქვი, რომ 95 წელს მიღებულ კონსტიტუციაში ქორწინება შეეწერა, რომ ეს არის მეუღლეების ნებაყოფლობითი კავშირი და მაშინ არავის მოსვლია თავში აზრი, რომ მეუღლეების კავშირი შეიძლება სხვანაირად განიმარტოს ვიდრე ქალის და მამაკაცის კავშირი და შეიძლება ვიღაცამ ეს განმარტოს როგორც ორი კაცის, ორი ქალის თუ ასე შემდეგ კავშირი. და 2017 წელმა გვაჩვენა შემდეგ, რომ საჭირო გახდა, რომ დაგვეკონკრეტებინა, რომ არა, მეუღლეები საკმარისი არ არის, ვინაიდან კითხვის ნიშნები რომ არ გაჩნდეს განმარტებას ასწრივ, ჩაიწერა პირდაპირო ქალი და მამაკაცი. თუმცა იმის შემდეგ უკვე ბევრი დროც არ გავიდა, ხო, საერთოდ 7 წელი გავიდა და უსე სწრაფად იცვლება მსჯელობა და შემოდის ახალი რაღაც ახალი იდეები, ასე თქვა, თუ ახალი მცდელობები, რომ საჭირო გახდა დაზუსტება, რომ ქალი და მამაკაცში იგულისხმება გენეტიკური ქალი და გენეტიკური მამაკაცი. რატომ? იმიტომ რომ თუ კი ადრე კითხვის ნიშანი არ იყო, რომ ქალი ქალია და კაცი კაცია, შემდეგ გაჩნდა საკითხი, რომ ქალი ქალია, კაცი კაცია, მაგრამ ოპერაციას თუ ჩაიტარებს, შეიძლება კაცი ქალი გახდეს და ქალი კაცი გახდეს. და დღეს უკვე მსჯელობა არის, რომ ქალი ქალია, კაცი კაცია, მაგრამ ოპერაციის გარეშე მას თუ სურვილი აქვს და ის თავის თავს აღიქვავს სხვა სქესად, მაშინ სახელმწიფომაც ის უნდა განიხილოს სხვა სქესად. და მიუხედავად იმისა, რომ ბიოლოგიურად, ანატომიურად, გენეტიკურად, ვიზუალურად ადამიანი არის ცალსახად რომელიღაცა სქესს მიკუთვნებული, პირობითად მამაკაცი, ის თუ ამბობს, რომ ის თავს მიიჩნევს ქალად, ის უნდა ჩაწერილი იყოს ქალად და ის უნდა აღვიქვათ ჩვენ ქალად. აი ეს არის დღევანდელი ტრენდი, არამხოლოდ დისკუსიისა, არამედ სამართლებრივი მოწესრიგებისა, მათ შორის ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში. და ამიტომ საჭირო გახდა ჩაწერა გენეტიკური ქალი და კაცი, ვინაიდან რაც არ უნდა გასაგებია, ხა ახქმის საკითხი ეს, სხვა პრობლემაა, მაგრამ სხვა საკითხია, მაგრამ რაც არ უნდა სამედიცინო ჩარევა მოხდეს, სინამდვილეში სქესის შეცვლა შეუძლებელია, ვინაიდან გენეტიკურად ქრომოსომების შეცვლა არის შეუძლებელი. ქრომოსომები, როგორც იბადება ადამიანი, ეს 2X იქნება თუ X და Y-ი, Y-ი თუ Y-ი, ამის მიხედვით ან კაცია, ან ქალია. სამედიცინო ჩარევამ შეიძლება ერთადერთი გამოიწვიოს ის, რომ ვიზუალურად ერთის სქესის წარმომადგენელი ადამიანი დაამსგავსოს მეორე სქესის წარმომადგენელ ადამიანს
და გარკვეული რაღაც ანატომიური ნიშნები შეუცვალოს, მაგრამ თავის არსში, თავის გენეტიკაში და თავის ძირით, რაც არის ასე თქვა, საფუძველი ადამიანისა გენეტიკა, გენეტიკის დონეზე ამის შეცვლა შეუძლებელია. აი ამიტომაც პირველი პუნქტი ამხრივ ტევადიც არის, რომ ერთი მხრივ ამბობს, რომ ქორწინება უკვე წერია კონსტიტუციაში და ვერ იქნება, თქვა, ერთნაირსქესიანთა შორის, მხოლოდ ხალხსა და მამაკაცს შორის და გარდა ამისა, თუ კი სახელმწიფო რაიმე სხვა ფორმას შემოიტანს, რომელიც მსგავსია ქორწინებისა, სამოქალაქო ხელშეკრულება, პარტნიორობა, რა ვიცი, კავშირი ან რამე ასეთი, ესეც მხოლოდ იმ შემთხვევაში, იმ შემთხვევაში გავრცელდება, სადაც ქალი და მამაკაცი არის. პირველი, ეს პირველი საკითხი. მეორე საკითხი ეხება შვილად აყვანის საკითხს და ესეც კონსტიტუციურ დონეზე წესრიგდება, რომ შვილად აყვანა უფლება ექნება მხოლოდ იმ წყვილს, რომელიც არის ქორწინებაში ქალის და მამაკაცის წყვილის შესაბამისად, ან თუ კი მარტოხელა ადამიანზე არის საუბარი და მას აყავს შვილად არასრულწლოვანი, ამ შემთხვევაში მხოლოდ ის ადამიანი, რომელიც არის ჰეტეროსექსუალი, მას ექნება უფლება აიყვანოს შვილი. აქაც უმთავრესი არის ბავშვის ინტერესი, რომ ბავშვის, ანუ ადამიანს თავისი ცხოვრების წესი შეუძლია თავად განსაზღვროს და აქ კიდევ ერთხელ უნდა ითქვას, რომ აქ არის კაფიო ზღვარი უფლებებსა და პროპაგანდა შორის. უფლების მხრივ საქართველოს კანონმდებლობა არა თუ საერთაშორისო რაიმე სტანდარტების გამო, არამედ ჩვენივე ქართული სტანდარტიდან, ტოლერანტობიდან გამომდინარე, სრულად იცავს ყველა ადამიანის უფლებას იყოს როგორიც არის, მას თავად სურდა, ეს მისი უფლება არის და აქ დისკრიმინაცია არ ხდება. თუმცა მეორე ნაწილია პროპაგანდა, რომელსაც ეხება ზუსტად ეს ინიციატივა, რომ ყველა შეუძლია თავისი ცხოვრების წესი ჰქონდეს, მაგრამ არავინ არ უნდა მოახვიოს პროპაგანდის, რეკლამის თუ სხვა ასეთი საშუალებებით საზოგადოებას და სხვებს მის გარშემო საკუთარი ცხოვრების წესი თუ ასე შემდეგ. და სწორედ ამაზეა ხაკაც საუბარი, როცა საუბრობ შვილად აყვანაზე, ეს ბავშვის ინტერესიდან გამომდინარეობს. დასაგებია, რომ ვიღაცას შეიძლება თავისი ცხოვრების წესი ჰქონდეს, მაგრამ ჩვენ ბავშვის საუკეთესო ინტერესი არის უპირველეს ყოვლისა, რომ იზრდებოდეს ოჯახში და უპირველეს ყოვლისა, რომ იზრდებოდეს ოჯახში, სადაც არის мама და დედა, და როდესაც სახელმწიფო ერევა და ბავშვის აყვანის მომენტში სახელმწიფო ერევა თავად პროცესში და იღებს პასუხისგებლობას, რომ აძლევს შესაძამისად ნებართვას თუ უფლებას, რომ შვილად აიყვანონ ბავშვი, რომელიც არ არის ამ ადამიანების გენეტიკური შვილი, რა თქმა უნდა პასუხისგებელია სახელმწიფო უფლების ყოლისა ამ ბავშვის მიმართ, რომ ის საუკეთესო ინტერესებით იყოს ეს განპირობებული და შესაბამისად ის მოხდეს ოჯახში, სადაც დედა იქნება, მამა იქნება და აღიზდება ამ გარემოში. ამიტომ შულად აყვანა იქნება დაწესებული, რომ მხოლოდ ასეთი წყვილებს ქალს და მამაკაც შეეძლებათ რომ აიყვანონ შვილად. მესამე საკითხი ეხება აკრძალვას ადამიანის სქესის შეცვლასთან დაკავშირებით ნებისმიერი სამედიცინო ჩარევისა. ანუ აკრძალული იქნება სამედიცინო ჩარევა სქესის შეცვლის მიზნით. საქართველოში ეს იქნება დაუშვებელი და ეს კონსტიტუციით იქნება გარანტირებული, რომ აქ არ იქნება ადამიანებზე ჩარევა იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ სქესის შეცვლა თავისი არსით შეუძლებელია გენეტიკურ დონეზე, მაგრამ ჩარევები, რომ მიამსგავსონ ერთი სქესის ადამიანი მეორე სქესის ადამიანს, ეს ჩარევები საქართველოს ტერიტორიაზე იქნება კონსტიტუციურად დონეზე აკრძალული. მეოთხე საკითხი ეხება ზუსტად იმ იდეას, რომელიც არაერთხელ ალბათ შეიძლება თქვენ ყურამდეც მოვიდა ეს ციტატა, რომელიც არაერთხელ ამ განხილვის პროცესში ვახსენეთ, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის განცხადება სულ რამდენიმე თვის წინ, რომელიც მან ერთ-ერთი აუდიტორიის წინაშე წარმოთქვა, რომ არის ცდელობა, რომ წარმოაჩინონ თითქოს ადამიანს შეუძლია აირჩიოს თუ რომელი სქესი იყოს ის, და ეს შეუძლებელია, მან თქვა, ქალი არის ქალი, კაცი არის კაცი და ეს არის საღი აზრი. და ამას მოყვა ქუხარი ოვაციები, ტაში და მოწონება ასეთ ბანალურ ჭეშმარიტებას
და რატო? იმიტომ რომ ასეთი ტრენდი და დისკუსია არის უკვე დღეს დამკვიდრებული ზოგიერთ ქვეყანაში, როგორც ძირითადი აზრი, რომ ადამიანს დიახაც შეუძლია აერჩიოს თავისი სქესი და მათ შორის არამხოლოდ ქალსა და მამაკაც შორის, არამედ კიდე დამატებითი სხვა სქესები, რომელიც წლიდან წლამდე ემატება ხოლმე რაც იმის და მიხედვით თუ ფანტაზია რის შესაძლებლობას მისცემს ამა თუ იმ ჯგუფს ადამიანებისას. აი სწორედ მეოთხე პუნქტი ეხება ამას, რომ სახელმწიფოს მიერ გაცემულ ყველა დოკუმენტში იქნება მხოლოდ ორი სქესი მითითებული. ან ქალი, ან მამაკაცი იქნება აღნიშნული ადამიანთან დაკავშირებით და არანაირი დამატებითი სხვა სქესი ან ასე შემდეგ. სხვა ჩვენს ამას როცა ჩვენ ვამბობდით რომ თქვათ აი ამ ასე თქვათ ამ საკითხთან დაკავშირებით, ახაც იყო საუბარი თითქოს ეს არ არის შეიძლება რელევანტური დღესდღეობით, და არის სიამოვნებაში არის და გუშინ თელავში ქონდა შეხვედრა და ერთ-ერთმა მონაწილემ თქვა კიდევაც რომ ახლა ხანსო ვიყავით რაღაც სემინარზე და მოგვიწია კითხვის შევსება და იქ სახელი გვარით რაღაც მონაცემებს წერდნენ, იყო ასევე სქესი მისათითებელი და ეწერა მამაკაცი, ქალი და სხვა. ასე რომ ეს ყველაფერი უკვე ნენელა შემოდის სხვადასხვა გზებით საქართველოში, დამკვიდრება იმის რომ შეიძლება ადამიანი იყოს ან კაცი, ან ქალი, ან სხვა. მე სხვა კიდე ხანდახან კონკრეტდება მე დიდი ჩამონათვალით, რომელიც შეიძლება ადამიანმა მიუთითოს, მაგრამ ნუ აი ამ აბსურდში საქართველოს სახელმწიფო უარს ამბობს, რომ ამ აბსურდში გადაიყვანოს თავისი საზოგადოება და ის რაც საღი აზრის მიღმა არის, რაც ბოლო-ბოლო ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი თქვა ხო, რომ საღი აზრის მიღმა არის, ამ საღი აზრში დავრჩეთ და რაღაც ხელოვნური იდეები არ დავამკვიდროთ საზოგადოებაში. ანუ მეოთხე პუნქტი ამბობს ნებისმიერ დოკუმენტი, რასაც გასცემს სახელმწიფო, დაწყებული პირადობის მოწმობი და გაგრძელებული ნებისმიერი ცნობით, სადაც მითითებული იქნება სქესი, იქნება მხოლოდ მითითება ან მამაკაცი, ან ქალი და არანაირი სხვა ფანტაზიის ნაყოფის სქესები. და მეხუთე საკითხი ეხება უკვე გარკვეულწილად გამოხატვის თავისუფლების საკითხიც არის, რომ დღესდღეობით კიდე ერთი ტრენდი არის, რომ დაამკვიდრონ სქესისგან ნეიტრალური ტერმინები და მიმართვები, აუკრძალონ ადამიანებს, რომ მეორე ადამიანს ან საზოგადოებას მიმართონ ისეთი ტერმინებით, რომელიც ამჟღავნებს სქესს, ანუ ქალბატონოთი მიმართონ ან ბატონოთი, დედა, мама, ბებია, papa, ასე შემდეგ, მოკლედ იქ სადაც ჩანს სქესი. და თქვით კიდევაც მაგალითები ამ განხილვების პროცესში, ერთ-ერთი ქვეყნის სახელმწიფო უწყებამ მითითებამის თავის თანამშრომლებს ministris დონეზე, რომ კორესპონდენციაში თავი შეიკავონ ისეთი ტერმინებისგან, რომელშიც გამოხატულია სქესი, მაგალითად ქალბატონი, ბატონი და ასე შემდეგ, და ნეიტრალური ტერმინები გამოიყენონ, არ ვიცი, მეგობრებო, კოლეგებო, ან შეიძლება ბავშვებო, მშობლებო და ასე შემდეგ, იქ სადაც არ ჩანს სქესი, ასე მიმართონ სხვებს. იდეა რაშია? თითქოს არის იდეა იმაში, რომ შეიძლება კი უყურებთ ქალს და იცი რომ ქალი არის და მაგრამ შეიძლება ის ადამიანი თავს ქალად არ თვლიდეს, კაცად თვლიდეს და თუ მიმართავ ქალბატონოთი, მასეს ეწყინოს ან არ ვიცი, ამე სხვა სქესად მიაჩნეს თავი და ეწყინოს მას. მათ შორის ესც არის ხომ, როცა საუბრობთ ჩვენ, ეს ქალი მამაკაცი მარტო ამაზე არ არის და სხვაზე ხომ არის ეს ტენდენცია, არის უკიდეგანო გაგრძელებული იმით რომ ჩამოუყალიბებელი სქესი მაგალითად ჯერ ჩამოყალიბებული არის, ან მიაკუთვნებს ორივე სქესს თავის თავს, ან ასე შემდეგ, ან ძალიან ასე ვთქვათ, ეს სია გრძელდება და ამოუწურავი არის მათ შორის წლიდან წლამდე, სადაც ამდე წვდება ადამიანის ფანტაზია, ჯერჯერობით მიყვება და ივსება ეს სია. ამიტომ მეხუთე პუნქტი ეხება, რომ არა საკითხს, რომ არავის აქვს უფლება ჩვენ დაგვაცენზუროს და თქვას, რომ არა, შენი საღი აზრით და იმით, როგორც ათასწლეულები ადამიანები ერთმანეთს მიმართავდნენ ან აღიქვამდნენ, ასე კი არ შეხვიდე ურთიერთობაში სხვასთან. არამედ თავი შეიკავე სქესით გამოხო ადამიანი და ნეიტრალური ტერმინები გამოიყენე.
აი ეს არის ის ხუთი პუნქტი ან აკრძალვა ან საკითხი, რომელსაც არეგულირებს. ანუ პირველი არის, რომ ქორწინების მსგავსი ნებისმიერი სამართლებრივი ფორმა მხოლოდ ხალხს და მამაკაც შორის, მეორე შულა დაყვანა მხოლოდ ისეთ წყვილებში, სადაც ქალი და კაცია, მესამე აკრძალულია ნებისმიერი სამედიცინო ჩარევა სქესის შეცვლასთან დაკავშირებით, მეოთხე ყველა დოკუმენტში მხოლოდ ქალი ან მამაკაცი არის მითითებული სქესის სახით და არანაირი სხვა მითითება და მეხუთე არავის არც სახელმწიფოს არც კერძო დაწესებულებას არ აქვს უფლება საქართველოს მოქალაქეს მიუთითოს თუ როგორ უნდა მიმართოს მან სხვებს და აუკრძალოს მას რომ გამოიყენოს ტერმინები სადაც სქესი წარმოჩენილი არის, რა ვიცი, დედა, მამა, ქალიშვილი, ვაჟიშვილი და ასე შემდეგ. შემდეგი სამი საკითხი უკვე ეხება ამ ხუთი თემის პროპაგანდის აკრძალვას. ანუ შვილადაყვანის, ქორწინების, ოპერაციის, ასე შემდეგ, აი ამის გარეკლამებას, პროპაგანდას კრძალავს. კერძოდ მე-6 პუნქტი ამის პროპაგანდას სიტყვით, მე-7 პუნქტი ამის პროპაგანდას წერილობით, ან რაიმე ასე ვთქვათ, მასალით, ან რაიმე ნაწარმოებით და მერვე ამის პროპაგანდას საგანმანათლებლო დაწესებულებების საგანმანათლებლო პროგრამების მეშვეობით. ანუ ეს არის მთელი არსი ჩვენი ინიციატივისა, ხუთი თემა, რომელსაც აწესრიგებს: ქორწინების მსგავსი ურთიერთობა მხოლოდ ქალს და კაცს შორის, შვილათაყვანა მხოლოდ ისეთ წყვილში, სადაც ქალი და კაცია, არანაირი ოპერაციები სქესის შეცვლასთან დაკავშირებით, დოკუმენტში მხოლოდ ორი სქესის ჩაწერის შესაძლებლობა და არანაირი დამატებითი სქესები და მეხუთე ყველა ვაგრძელებთ ცხოვრებას ისე, როგორც აქამდე ცხოვრობდით და მდედრობით სქესის წარმომადგენლებს მიმართავთ შესაბამისი ტერმინოლოგიით, რომელიც ასახავს მათ შორის აქვს შიგნით გამოხატული ასე ვთქვათ გარკვეულ სქესთან მიკუთვნება და მამაკაცსაც შესაბამისად და არანაირი დაცენზორება არ არის დაშვებული. ეს ხუთი თემა და ამ ყველაფრის პროპაგანდა აკრძალული სიტყვით, ნაწარმოებით, სკოლებში და სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში. ეს არის მთელი არსი ჩვენი ცვლილების. ახლა ჩემ კოლეგებს მივცემ შესაძლებლობას და უპირველეს ყოვლისას ბატონ ანრი ოხანაშვილს, იურიდიულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარეს, რომ მანაც მოგვახსენოს თავისი მოსაზრებები, დამოკიდებულება, мотиваცია და მიზნები ამ ცვლილების. მადლობა. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას, ქალბატონებო და ბატონებო. გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, გილოცავთ კვირაცხოვლობას. მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით ვართ დღეს შეკრებილები. ბატონმა პარლამენტის თავმჯდომარე მისაუბრა იმ საკითხთან დაკავშირებით, თუ რა არის ჩვენი შეკრების მიზანი ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის საკითხთან დაკავშირებით. შეიძლება ბევრი თქვენგანი ან ზოგიერთი თქვენგანი ფიქრობს, ეს არის თუ არა აქტუალური საკითხი ზოგადად, რომ დღეს მოგვიწია ჩვენ ამ საკითხზე მსჯელობა. მართლა გვჭირდება თუ არა ამ საკითხების დარეგულირება, ხომ? და ბატონმა პარლამენტის თავმჯდომარემ ახსენა, რომ თავის დროზე 95 წლის კონსტიტუციაში, როდესაც ჩაიწერა მეუღლეთა ტერმინი, მეუღლე, აქ ამ ტერმინში ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ სხვა განმარტების სივრცე შეიძლება და ყოფილიყო. თუმცა ცხოვრება განსაკუთრებით კონკრეტული იდეოლოგია იცვლება და განსაკუთრებით ბოლო წლებში საზღვარგარეთის ქვეყნებში მომძლავრებულია იდეოლოგია, რომელიც იმ ბუნებრიობას, ქალად დაბადებას, კაცად დაბადებას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. ეს არ არის შემთხვევითი, ეს არის მძლავრი იდეოლოგია და ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ. ჩვენი საზოგადოება აბსოლუტური უმრავლესობა არის შეთანხმებული მასთან დაკავშირებით, რომ ოჯახური ღირებულებები ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებულად არის დაცული და მოგეხსენებათ, რომ საქართველოს სახელმწიფოსა და საქართველოს მართლმადიდებელ ავტოკეფალურ ეკლესიას შორის არსებობს კონსტიტუციური შეთანხმება და მოგეხსენებათ, რომ არსებობს ჯურისწერი საიდუმლოება, ხომ? როდესაც ოჯახი იქმნება, ეკლესია ამას უკავშირებს ჯურისწერი საიდუმლოებას.
ამით იმის თქმა მსურს, რომ ჩვენი საზოგადოება შეთანხმებული ამ საკითხზე, რომ ქალი არის ქალი და კაცი არის კაცი. თუმცა არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც დგება მომენტი, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ ხალხის მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ უნდა ვესაუბროთ ჩვენივე საზოგადოებას და ხალხს იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც კულისებს მიღმა თქვენთვის შეიძლება ხელმისაწვდომი მთლად არ იყოს. არის ხოლმე მომენტები, როდესაც ხალხის მიერ არჩეული ხალხი მის მიერ არჩეულ ხელისუფლებას მოუწოდებს კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისკენ, ეკონომიკური პროგრამების, საავტომობილო ინფრასტრუქტურის თუ სხვა საკითხების გაუმჯობესებისკენ. ამისთვის ჩვენ გვაძლევთ დავალებებს და ჩვენ ამას ვაკეთებთ და უნდა გავაკეთოთ. და არის საკითხები, რომელიც ჩვენთვის უფრო მეტად ხელმისაწვდომია, კულისებს მიღმა კონკრეტული საუბრები, კონკრეტული მოწოდებები და ასე შემდგომ, და ეს ჩვენ უნდა გაგიზიაროთ. და ზუსტად ეს ის შემთხვევაა, როდესაც ჩვენ მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ ჩვენ ხალხს, ჩვენ საზოგადოებას ამ საკითხებზე უნდა ვესაუბროთ. უნდა ვესაუბროთ იმიტომ, რომ ბოლო წლებია განსაკუთრებით საქართველოში აქტიურად ფინანსდება LGBT პროპაგანდის საკითხები კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით. პირდაპირ იყო საქართველოს პარლამენტში მოწოდება მოთხოვნაც, რომ ბაღებში და სკოლებში ჩვენ შეგვეტანა საკანონმდებლო დონეზე ისეთი რეგულაციები, რომელიც მისცემდა შესაძლებლობას ამ კონკრეტულ ორგანიზაციებს თუ მათთან აფილირებულ პირებს, რომ ბაღებში ბავშვებისთვის ბაღიდან შემდგომ სკოლაში ესწავლებინათ, რას ნიშნავს ერთნაირ სქესიანთა ცხოვრება, რას ნიშნავს მათ მიერ შვილად აყვანა და ასე შემდგომ. ჩვენ ამ საკითხზე ჰქონდა კატეგორიული პოზიცია, რომ საქართველოს ხელისუფლება საკანონმდებლო დონეზე ასეთ ჩანაწერს არ გააკეთებდა და ამიტომ ეს საკითხი, რაზეც ჩვენ კულისებს მიღმა ჰქონდა საკმაოდ მკაფიო პოზიცია და საუბარი ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენ უნდა გაგიზიაროთ და თქვენ ამის შესახებ უნდა იცოდეთ. ეს არის ერთი ჯაჭვი. როგორც კი სახელმწიფო დააკანონებს ერთნაირ სქესიან წყვილთა შორის ქორწინებას, ამის შემდგომ სახელმწიფოს უჩდება ვალდებულება, რომ მათ უნდა მისცეს შვილად ყოლის უფლება, შვილის აყვანის უფლება. ამის შემდგომ უნდა გაჩნდეს ვალდებულება, რომ გაიცეს შესაბამისი დოკუმენტები სახელმწიფოს მიერ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე თუ ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან, რომ აღარ უნდა იყოს იქ ქალი კაცი, უნდა იყოს მშობელი ერთი, მშობელი ორი ამ ჩანაწერებში. და ამას ასევე ჯაჭური რეაქციით მოყვება, რომ უნდა შევიდეს სწავლება ბაღებში, ხაზგასმით ამ ფამას და სკოლებში, რომ ბავშვებს უნდა აუხსნან, რას ნიშნავს ერთნაირ სქესიანთა შორის ცხოვრება, რას ნიშნავს მათი გაგებით ოჯახი, რომ შესაძლებელია ადამიანი გაჩნდეს ქალადან კაცად, მაგრამ ეს ბუნებრიობა არაფერი არ არის. ეს არის თვითახმაზე დამოკიდებული. ამიტომ ჩვენ ეს ეტაპი გადავლახეთ და ჩვენი პოზიცია იყო მკაფიო, რომ ჩვენ ასეთ საკანონმდებლო ჩანაწერს სახელმწიფო დოკუმენტში არ დავუშვებდით. და ბოლო რამდენიმე წელია ასევე საზღვარგარეთის ქვეყნებში დაკანონდა ერთნაირ სქესიან პირთა შორის ქორწინება. დაკანონდა მათ მიერ შვილების აყვანის შესაძლებლობა. ასევე არის ქვეყნები, მაგალითად ლატვია, პოლონეთი და სხვა ქვეყნები, და ასევე ამ ქვეყნებში კონკრეტული ღირებულების მქონე ადამიანები, ძალიან დიდი რაოდენობა, რომლებიც ამას აპროტესტებენ და აპროტესტებენ იმას, რომ პოპულარიზაცია და პროპაგანდა არის დაუშვებელი. მე შემიძლია ერთი მაგალითი გითხრათ, ერთ-ერთ ქვეყანაში საზღვარგარეთ ჩატარდა ყოველწლიური პროგრამა, შემუშავდა და საჯარო ბიბლიოთეკაში 3-დან 6 წლამდე ბავშვები შეკრიბეს. ეს პროგრამა არის ყოველწლიური. შეკრიბეს იმისთვის, რომ აეხსნათ, რას ნიშნავს ერთნაირ სქესიანთა შორის ქორწინება და რომ ამ ადამიანებს შეიძლება ყავდეთ ასევე შვილები და როგორ უნდა მოექცნენ ასეთ ბავშვებს, რომლებსაც ერთნაირ სქესიანი მშობლები ყავთ. შესაბამისად, ეს ჩვენგან შორს არ არის. ამიტომ ჩვენ უნდა გკითხოთ კიდევ ერთხელ თქვენ აზრი, თქვენ ამასთან დაკავშირებით უნდა იყოთ ინფორმირებული, ბევრი თქვენგანი იქნება ისედაც ინფორმირებული, მაგრამ ხელისუფლებას რა საკითხთან დაკავშირებით უწევს კულისებს მიღმა საუბარი და რა მოთხოვნები დგება ჩვენ წინაშე, ჩვენ ეს უნდა გაგიზიაროთ.
ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი საზოგადოების შეთანხმებული ვართ, რომ ქალი არის ქალი და კაცი არის კაცი. ეს განმტკიცდა ერთმნიშვნელოვნად საქართველოს კონსტიტუციაში 2017 წლის საკონსტიტუციო ცვლილებებით. თუმცა ის მძლავრი იდეოლოგია, რომელიც არის ბოლო წლებში განსაკუთრებით, ბოლო 5-6-7 წლის განმავლობაში საზღვარგარეთ მომძლავრებული და საიდან გამომდინარე საქართველოსშიც უზარმაზარი თანხები კონკრეტული ორგანიზაციების მეშვეობით შემოდის ამ იდეოლოგიის მხარდასაჭერად, ეს ჩვენ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ამ საკითხზე ღიად გახსნათ ვისაუბროთ და ხდება საკითხის ისე წარმოჩენა, რომ ესეთი უმცირესობის მხრიდან ხდება იმდენად თავს მოხვევა ბუნებრივ საკითხზე, რომ თითქოს ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა აქეთ უნდა იყოს უმცირესობაში. როგორ ვედავთ ჩვენ და როგორ ვსაუბრობთ თითქოს ამ საკითხზე, თურმე ეს არის დისკრიმინაციული და ასე შემდგომ. ჩვენ იმასაც ხაზგასმით ვამბობთ, რომ ჩვენთვის ჩვენი შეფასების საგანი არ არის ვინმეს განსხვავებული ცხოვრების წესი. ჩვენ არავის ოჯახში არ შევდივართ, არავის განსხვავებულ ცხოვრებას არ ვაფასებთ. მათი ყოველას განსხვავებული ცხოვრების წესის მიუხედავად, ყოველას უფლება უნდა იყოს დაცული და სახელმწიფო ზრუნავს და იზრუნებს შემდგომშიც იმაზეც, რომ ნებისმიერი დისკრიმინაცია ნებისმიერი ფორმით იყოს დაუშვებელი და ყველა შესაბამის ფაქტს ჰქონდეს შესაბამისი რეაგირება. მაგრამ როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ქალად და კაცად გაჩენა არაფერს არ ნიშნავს და ეს ბუნებრიობა არ არის ბუნებრივი და უნდა მოიხსენიო არა ქალბატონო ან ბატონო, არამედ მშობელი 1, მშობელი 2, ანუ როდესაც ამის პოპულარიზაციის მხარდაჭერა ხდება, როდესაც ამის პროპაგანდირება ხდება, ამ შემთხვევაში სახელმწიფომ და ჩვენმა საზოგადოებამ უნდა გადავწყვიტოთ ერთხელ და სამუდამოდ, კიდევ ერთხელ მკაფიოდ, რა რეგულაციები გვჭირდება ამისთვის. ამიტომ ის რეგულაციები, რომელიც ბატონმა შალვა პაპუაშვილმა წარმოგიდგინათ, ფიქრობთ, რომ პასუხობს სრულად ადეკვატურად იმ გამოწვევებს, რა გამოწვევების წინაშეც ჩვენ შეიძლება სამომავლოდ კიდევ უფრო კაფიოდ დავდგეთ და აქედან გამომდინარე საჭიროა ყისიერი რეაგირება ამ საკითხებზე, საჭიროა ამ საკითხებს დროულად კიდევ ერთხელ გავცეთ პასუხი. და დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს რომ მოუწევდა ამის საჯარო თქმა და ღიად თქმა, რომ ქალი ქალია და კაცი კაცია და არავითარი სხვა აზრი ამასთან დაკავშირებით არ შეიძლება არსებობდეს, ესეც მეტყველებს იმაზე, რომ ამ ბოლო წლებში ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის მხრიდან ამის დაფიქსირება რამხელა პრობლემატურ საკითხთან იყო დაკავშირებული, რომ მას მოუწია ღია დაეფიქსირებინა ეს საკითხი. და ამიტომ არის, რომ ვიღაცა ახლა მიმდინარეობს პროპაგანდა ასევე ამ საკითხის, რომ ეს საკითხი მოიგონეს, ეს საკითხი აქტუალური არ არის და ასე შემდგომ. კიდევ ერთხელ, დაინიცირებული იყო კონკრეტული საკითხი საქართველოს პარლამენტში, სადაც იყო პირდაპირი მოთხოვნა, რომ ჩვენ დაგვეკანონებინა ბაღებში ბავშვებისთვის ესწავლებინათ ეს საკითხები. ჩვენ თუ ამას დაუშვებდით, ეს რაღაცა ჩაივლიდა ჩვეულებრივად და შეიფუთებოდა, რომ დისკრიმინაციის საწინააღმდეგო პროგრამაა ეს და ასე შემდგომ. ამიტომ თქვენ ეს უნდა იცოდეთ და ჩვენი პირდაპირი მოვალეობაა, რომ ჩვენ საზოგადოებას ამის შესახებ ვესაუბროთ. დანარჩენი ის საკითხები, რაც თქვენთვის საინტერესო და აქტუალური იქნება, რა თქმა უნდა, მზადვართ, რომ გიპასუხოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა. ირაკლი შატაკიშვილი უგმართავს ახლა რუსთავის მაჟორიტარი. დიდი მადლობა. ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით დიდი პატივისცემით. ჩემთვის ნამდვილად პატივია ვიყო ამ კომისიის წევრი. თუმცა ერთი ამბათ მინდა გითხრათ შემთხვევა, რომელიც ჩემს პოლიტიკაში მოსვლამდე გადამხდა თავს, ასე ვთქვათ, და ეს რეალობა არის და ეს ხდება ჩვენს საზოგადოებრივ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ბატონ შალვა, როდესაც საუბრობდა, განმარტავდა იმ შემთხვევას, რომელიც გუშინ თელავში გვითხრეს, ამ ანკეტის შესვებასთან იყო დაკავშირებული, სადაც სქესი უნდა მიეთითებინათ კონკრეტული სემინარის მონაწილეებს. მე შეგატყვეთ თქვენ რამოდენიმე ქალბატონს და ბატონს, რომ გაგეღიმათ, ეს იმდენად აბსურდულად მიგაჩნიათ და გეთანხმებით ამაში, რომ ჩვენ ტრადიციულად, ისტორიულად ვართ საზოგადოება ისეთ საკითხებზე შეთანხმებულები, ისეთ წესებზე შეთანხმებულები, რომელიც შავით თეთრზე დაწერა შეიძლება საერთოდ არც საჭიროებდეს, ხომ? იმიტომ რომ ნათელია, რა თქმა უნდა, ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის ერთობა ოჯახის შექმნის მიზნით და აქ დამატებითი შეკითხვები საერთოდ არ არსებობს. მაგრამ
როდესაც ამის განმარტება კონსტიტუციის დონეზე მოხდა და კონსტიტუციის მიერი გარანტიის შექმნა კონსტიტუციის საკონსტიტუციო გარანტია შექმნა 2017 წელს, მაშინ მეც ასე ვფიქრობდი და როგორც გითხარით, საერთოდ არ ვიყავ მაშინ კანონშემოქმედებით საქმიანობაში ჩართული, მაგრამ აი ამ გარანტიის შექმნის შემდეგ შემემთხვა ერთი ფაქტი, რომ ერთ-ერთ კვების ობიექტში ჩემს მცირეწლოვან ქალიშვილთან ერთად მივედი, საბავშვო მენიო შეუკვეთეთ, სახელს არ დავასახელებ, არ დავაკონკრეტებ და ამ საბავშვო მენიუს მოყვებოდა სათამაშოები, სათამაშოებთან, სათამაშოებში იყო ეს ციგნი, ავირჩიეთ ეს ციგნი, თხოვე რომ მანქანაში არ მიერთვა საკვები და სახლში თან წავიკითხავდით ამ ციგს და თან დააგემონებდა რაც ავიღეთ. და რო დავიწყე ამის კითხვა და ან წაკითხვა ხომ ან არ იცის რა კითხო პატარა ბავშვია, კითხულობდი და მართლა არ უჯერებდი ჩემს თვალებს და მომიწია ინტერპრეტაცია, მომიწია შინაარსის სხვაგვარად გაგრძელება და მე საერთოდ კითხვას თავი დავანებე და ფოტოებიც მაქვს გადაღებული. ამით იმის თქვა მინდა მე, რომ ნებისმიერი პასუხისმგებლიანი ხელისუფლების და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლების ვალდებულება არის, რომ საზოგადოება დაიცვას ისეთი ფარული საფრთხეებისგან, რომელიც ერთი შეხედვით თითქოს ისე უნებლად შემოგვეპარება, რომ საერთოდ ვერც დავინახავთ, არა და ძალიან დიდი და ღრმა შინაარსის მატარებელია. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ და აი წაგიკითხავთ პატარა ამონარიდებს, მათ შორის სათაურსაც, როგორ არის ეს რომანტიზებული და როგორ ხდება ამის პოპულარიზაცია. ამ პატარა წიგნის და ბროშურის დასათაურება არის, რომ მე შემიძლია ვიყო ნიჭიერი მუსიკოსი. ასე იწყება რა, ან ბავშვი კითხულობს, ბავშვს უკითხავთ, რომ იცი რა, შენ შეგიძლია იყო ისეთივე ნიჭიერი მუსიკოსი, როგორც ეს ბატონი არის. საუბარი შეეხება, საუბარი არის ელტონ ჯონზე, ჩვენ ახლა ხელოვანების და მუსიკის სფეროში მოღვაწეების არავითარი საწინააღმდეგო არავის გვაქვს მათი ანუ სახელოვნებო საქმიანობასთან, პირიქით ის ნამდვილად მსოფლიო ვარსკვლავი არის, მაგრამ ნუ მისი პირადი ცხოვრება ახლა გასამზიურებელი შეიძლება არც იყოს, ხომ? და აქ წერია, რომ ელტონ ჯონიო გახდა სუპერ ვარსკვლავი, რომელიც მილიონობით ადამიანს უყვარდა, მაგრამ როგორც კი შოუ სრულდებოდა, თავს საშინლად მარტოსულად გრძნობდა. იგი ყველაფერზე, ანუ ელტონს ყველაფერი ჰქონდა, რაზეც კი უოცნებია, თუმცა ვერაფერი აბედნიერებდა. და ამ ეს ბედნიერება მან შექმნა და დაქორწინდა და მეუღლესთან, დევიდთან და ორ ვაჟთან ერთად შექმნა ოჯახი, რომელზეც ის ყოველთვის ოცნებობდა. ეს არის, ეს გამოგონილია, ეს რეალური არის, ეს მე თვითონ ვიყიდე და ჩემ შვილს უკითხავდი ამას. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ელტონი მამაკაცი, რომელსაც აბსოლუტურად ყველაფერი ჰქონდა, რაზეც ოცნებობდა, ის იყო ვარსკვლავი, მაგრამ იყო მარტოსული და ბედნიერებას მიაღწია მხოლოდ დევიდთან ერთად. და მე რაღაც რაინდებზე გავა, ეს არც ხმამაღლა არ წამიკითხავს ეს საერთოდ, ხო, გავიაზრე, რაზეც იყო საუბარი. და მოკლედ ეს არის ისეთი საფრთხეები, რომელზეც გვიწევს ჩვენ სამწუხაროდ, მაგრამ რეალობა ამაზე საუბარი და ჩვენი ვალდებულება არის და დარწმუნებულიო, რომ თქვენი დაკვეთაც ეს იქნება, რომ შევქმნათ ისეთი კანონისმიერი გარანტიები, რომელიც აგვარიდებს მსგავს საფრთხეებისგან და განსაკუთრებით კიდევ ჩვენს მცირეწლოვან შვილებს. ასე რომ მე აღარც მოგიწოდებთ, აღარც გთხოვთ, დარწმუნებული ვარ, რომ ყველანი ერთ აზრზე ვართ, რომ მსგავსი გარანტიები აუცილებლად შესაძლებელია. მადლობა. მადლობა. ბატონ ანტონ ობოლაშვილს თხოვ. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. მივესალმები საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა ბაბუაშვილს, მივესალმები ჩემს კოლეგებს საქართველოს პარლამენტიდან.
მიუსალმები ჩვენი მხარის გუბერნატორს ბატონ ბესოს, ადგილობრივი წარმომადგენლობის თვითმმართველობის ხელმძღვანელებს და ჩვენს საზოგადოებას. დიდი მადლობა ბატონო შალვა ჩამბრძანებისთვის. რა თქმა უნდა, კონსტიტუციაში ცვლილება ითხოვს სახალხო შეკრებას, სახალხო განხილვებს და მადლობა ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის. თან როდესაც საკითხი ანუ ცვლილება ეხება იმ ძირითად ღირებულებებს, რაზეც ჩვენი საზოგადოება დგას. ჩვენ საქართველოს ვართ პატარა ქვეყანა, თუმცა ამაყი ღირსეული ერი და ეს ორი ძირითადი ფასეულობა, რომელსაც ქვია ოჯახური ღირებულება და არასრულწლოვანთა დაცვა, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი უმთავრესი საფუძველი, რაზეც ვითარდება ჩვენი საზოგადოება და აუცილებელი არის ამ ორი ძირითადი ღირებულების დაცვა. რა თქმა უნდა, ოჯახი არის ოჯახი, აქ კაცი, კაცი უნდა იყოს, ქალი, ქალი უნდა იყოს და თითქოს არ ეთქოს არანაირ დამატებით განხილვებს, მაგრამ მაგრამ როგორც პრაქტიკამ გვიჩვენა პირველ ეტაპზე რაც იყო მოყოლებული პირველი კონსტიტუცია, ის შეიცვალა და მეტი კონკრეტიკა მოითხოვა, რომ ქალი უნდა იყოს და კაცი უნდა იყოს, თუმცა დღევანდელი გამოწვევებიდან გამომდინარე კიდევ უფრო მეტ კონკრეტიკას ითხოვს, რომ გენეტიკურად კაცი უნდა იყოს და გენეტიკურად ქალი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავიცვა ჩვენი საზოგადოება და უნდა, რა თქმა უნდა, გავამახვილოთ ყურადღება ამას და შევიტანოთ ეს ცვლილება. და მეორე საკითხი, ჩვენი მომავალი არასრულწლოვნები, რა თქმა უნდა, ისინი უნდა გაიზარდონ იმ ტრადიციულ წეს ჩვევებზე, რაზეც ჩვენი ქვეყანა დგას. შესაბამისად, ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, ამის მხარდაჭერა იქნება, ბატონო შალვა, ჩვენ მივესალმებით ამ ცვლილებას და რა თქმა უნდა, საკანონმდებლო დონეზეც, ჩვენი მხრიდან როგორც ერთი პარლამენტარის, ამას მხარდაჭერა იქნება. დიდი მადლობა. მადლობა სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორს ბატონ ბესი გამირანშვილს თხოვთ. მოგესალმებით, მივესალმები პარლამენტის თავმჯდომარეს, მივესალმები პარლამენტის წევრებს, მერებს, საკრებულოს თავმჯდომარეებს, ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენი რეგიონის მკვიდრებს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ცვლილებების შეტანა კონსტიტუციაში. დღეს უკვე დადგა ის მომენტი სამწუხაროდ, რომ აქტიური პროპაგანდა მიდის LGBT ცხოვრების და ამ ჯგუფების. ამას ჩვენ ყველა ნაბიჯზე ვხედავთ. ისევ გავიმეორებ, გუშინაც ჩვენ ქონდა შეხვედრა და მსგავსი საუბარი ქონდა, მაგრამ გუშინ ჩატარდა ევროვიჟენის საფინალო გამოშვება, ევროვიზიის საფინალო გამოშვება და გამოიმარჯვა ასევე ამ ცხოვრების მიმდევარმა ადამიანმა, ისაც როგორც ჩანს ხელოვნურად მხარდაჭერით და სამწუხაროდ ასეთი პროპაგანდა მიმდინარეობს. ჩვენ რო ყოფილიყავით აქ შეკრებილები დაახლოებით 10 წლის წინ, 7 წლის წინ, 5 წლის წინ, აი ამ საუბარი რაც აქ შედგა, შეიძლება ღიმილის მომგვრელი ყოფილიყო და ბევრი ქვეთაგანს გასცინებოდა, მაგრამ სრული სერიოზულობით ისმენდა ყველა ამ საუბარს. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ამას განიცდის, ყველა საკმაოდ სერიოზულად აღიქვავს და ყველას გვეზრდება შვილები, მომავალი თაობა და გვინდა, რომ დაცულები იყვნენ ჩვენი შვილები მსგავსი პროპაგანდისგან და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა სახელმწიფო მსგავს პროაქტიულად მოქმედებს და მსგავს ნაბეჯებს დგავს და წინ სწრებად დროს უსწრებთ გარკვეულ წილად ჩვენ და საკანონმდებლო დონეზე, ამ შემთხვევაში კონსტიტუციაში შეგვაქვს ჩვენ ცვლილება, რომ მომავალში არავის ქონდეს საშუალება სხვა ჯგუფებს გარკვეული ცვლილებები შეიტანონ და ამით ჩვენს შვილებს, ჩვენს შვილიშვილებს მომავალში შეექმნათ საფრთხე. ძალიან კარგია, რომ კონსტიტუციაში შედის ცვლილებები და არ ზუსტება სამოქალაქო კოდექსი, რამე თუ აქ ხდება საყოველთაო განხილვა, საზოგადოებრივი შართულობა, როგორც ბატონმა შალვამ ბრძანა, მომავალში ცვლილების სრული რომ იმას გაუჩნდეს, ჭირდება დიდი უმრავლესობა 3/4 პარლამენტის წევრების და ალბათ შეუძლებელი იქნება მსგავსი ცვლილებების შეტანა და ეს არის მისასალმებელი და დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის ჩვენს ხელისუფლებას, ჩვენს პარლამენტს, ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნისთვის და კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ. და გილოცავთ დღევანდელ დღეს, კვირა ცხოვრობას და ანდრიაობას. მადლობა. ხომ სხვა მსურველი თუ არ არის, შეგვიძლია გადავიდეთ კითხვებზე და თქვენს მოსაზრებებზე. აქვე დავამატებ, რომ ჩვენ ვინაიდან ეს ახლა რასაც წარმოგიდგენთ, ეს გახლავთ კონსტიტუციური კანონის პროექტი და ვთქვი, რომ ამას ჭირდება მაღალი უმრავლესობა, 113 ხმა პარლამენტში 150 წევრისგან, რომელიც დღევანდელ საპარლამენტო უმრავლესობას ცალკე აღებულს არ აქვს. ამიტომ საჭირო იქნება, რომ ოპოზიციამ დაუჭიროს ხარი, თუმცა აქაც ცოტა რთულად არის მდგომარეობა. თქვენ შეიძლება აკვირდებით მას შემდეგ, რაც ეს დისკუსია გაიხსნა, რომ ცდილობენ თავიდან აირიდონ
ამ საკითხზე პოზიციის დაფიქსირება. გასაგებია იმ ხრივ რომ ისინი ვერ ამბობენ რომ ხარს არ უჭერენ ამ საკითხს, ვინაიდან იციან საზოგადოების განწყობა და მათივე ამომრჩევლის განწყობა და ამავე დროს არც ვერც იმას ამბობენ რომ ხარს დაუჭერენ, ვინაიდან იციან საკუთარი გარემფარველების განწყობა და იქაც არ უნდათ რომ აწყენონ. ასე რომ ეს პროექტი, როდესაც კენჭის ხაზზე დადგება, ეს რა თქმა უნდა იქნება მომენტი ოპოზიციისთვისაც, რომელიც მათ გაყვებათ შემდეგ მათ პოლიტიკურ კარიერაში, რასამჯობინებენ ისინი საქართველოს მოსახლეობის ინტერესების გატარებას თუ მათი უცხოელი მფარველების ინტერესების გატარებას, ვინაიდან ეს არის სინამდვილეში რატომაც უჭირთ მათ ღიად დაფიქსირება საკუთარი პოზიციის. ამიტომ ნახოთ როგორ იქნება ამ პროექტთან დაკავშირებით შესაძლებლობა საკონსტიტუციო უმრავლესობის მოგროვებისა კენჭისხის, თუმცა ამის პარალელურად ჩვენ ვაინიცირებთ ასევე პაკეტს კანონებში ცვლილების, რომელსაც ჩვეულებრივი უმრავლესობა სჭირდება და რომელიც საპარლამენტო უმრავლესობას აქვს და ამ კანონებს დავაინიცირებთ უახლოეს მომავალში, ვინაიდან ეს კონსტიტუციური ცვლილება ახლა მიღებული რომც ჰქონდეს, მაინც საჭირო არის კანონებში ცვლილება, ვინაიდან კონსტიტუცია პრინციპებს განსაზღვრავს, ხოლო როგორ მოხდეს მისი პრაქტიკაში განხორციელება, ამისთვის საჭირო არის კანონების მიღება, კანონებში ცვლილებების შეტანა, სადაც იქნება რომ მაგალითად კი კონსტიტუცია ამბობს რომ აკრძალულია სქესის შეცვლის მიზნით სამედიცინო ჩარევა, კანონში უნდა ეწეროს რომ რას ნიშნავს ეს ჩარევა და თუ კი ვიღაცა მაინც ეს სამედიცინო ჩარევა განახორციელა, რა შედეგები დადგება ამ შემთხვევაში, ლიცენზია, სანქცია, ასე შემდეგ. ამიტომ ყველაფერს მაინც კანონები ჭირდება, კონსტიტუცია არის უბრალოდ პრინციპის დამდგენი და ამის უშუალო ცხოვრებაში განხორციელება შეიძლება კანონები. და როგორც ვთქვი, ამ კანონებს ჩვენ ისაც დავაინიცირებთ და მივიღებთ, ვინაიდან ამის უმრავლესობა ჩვენ გვაქვს. ანუ ის, რაც ჩვენ ას ვისაუბრეთ, ამას ყველა შემთხვევაში კანონების დონეზე მოვაწესრიგებთ. თუმცა კონსტიტუციის კანონი იმიტომაც გვჭირდება, რომ იყოს იმდენად მყარად გარანტირებული მისი შეცვლისგან დაცული, რომ ვეღარავინ ვეღარ მოახერხოს სამომავლოდ მისი შეცვლა. ამიტომ ნახოთ როგორ იქნება ახლა ოპოზიციის გადაწყვეტილება, დადგებიან ისინი ქართული ხალხის მხარეს თუ არ დადგებიან. თუ არა, ამიტომაც არის რომ ჩვენ ვამბობთ რომ მნიშვნელოვანია რომ მომავალი მოწვევის პარლამენტში დღევანდელმა უმრავლესობა მიიღოს საკონსტიტუციო უმრავლესობა და ეს დღევანდელი განშჯებიც გვაჩვენებს ჩვენ თუ რამდენად პრინციპული არის რომ მომავალი მოწვევის პარლამენტში ქართულ ოცნებას ჰქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომ ერთის მხრივ ასეთი საკითხიც საბოლოოდ ჩააბეტონოს და ისე მოაწესრიგოს და მეორის მხრივ ეს იყოს კაფიო პასუხი ყველა იმ საკითხთან და იმ ძალების მიმართ, რომლებიც ცდილობენ დღემდე რომ შეარყიონ და შეაჯანჯღალონ ჩვენი ქვეყანა და დააწიონ უბედურება, რომელსაც წარმატებით უმკლავდებით. ეს ბოლო პერიოდი არის განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც რუსეთმა დაიწყო ომი უკრაინის წინააღმდეგ. და იცით თქვენ თუ რამდენი რისკი და რამდენი რეალური საფრთხე იყო ომში ჩართვის, ეკონომიკური კატასტროფის საქართველოში, პირდაპირი მოწოდებები რომ ჩვენ შევსულიყავით სანქციების ომში რუსეთთან, რომელიც საბოლოო ჯამში ეკონომიკურ კატასტროფასთან ერთად სანქციების ომის მიღმა მიგვიყვანდა ნამდვილ ომთან რუსეთთან, რომელიც ისედაც ბერჯეგვა გამოვლილი და თუ კი ვინმე აქვს ნაომარი რუსეთთან, მე მგონი ჩვენ ვართ პირველები, ვინც გვა დღეს ვინც ხმამაღლა ლაპარაკობს, მათ შორის ზოგიერთი ქვეყანა, რომელიც თითქოს ხმამაღლა გვერდში უდგას უკრაინას, არც ერთს არ აქვს ტყვია გასროლილი ასეთ ომში და საქართველოს და ქართველებს გვაქვს ზუსტად ნაომარი საკმარისა და თუ კი ვინმე აქვს სისხლი დაღლული ასეთ ომებში, ჩვენ ვართ. ასე რომ ამ მხრივ ნამდვილად არაფერი გვესწავლება და მიგვეთითება სხვების მხრიდან. მოკლედ, ეს არის არსი და გთხოვთ ახლა თქვენი მოსაზრებები, კითხვები, მიკროფონი არის დარბაზში, თუ კი არის აიმე კითხვა ან მოსაზრება, გთხოვთ რომ გვანიშნოთ და გექნებათ შესაძლებლობა, მათ შორის ზემოთაც თუ არის. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით მეგობრებო, დიდი მადლობა
რომ გვესტუმრეთ და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი განვიხილეთ. მე ვფიქრობ, რომ ცოტა დაგვიანებულიც არის ეს. კარგი იქნებოდა თუ ერთი 5-6 წლის უკან იქნებოდა ეს დაინიცირებული მისაღებათაც გაცილებით ადვილი იქნებოდა პარლამენტისთვის და ეს აუცილებელი პირობა ამას. მე მგონი ყველა თანხდებით, რომ გარდაოვალი არის ჩვენ არაფრის სამაცლოდ არ უნდა ჩვენი ტრადიციები შევწიროთ რამეს. ჩემი კონკრეტული აზრი და მე მგონი უმრავლესობის აზრი არის ის, რომ ჩვენ ჩვენი ტრადიციები პირველ რიგში უნდა დავიცვათ და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამხრივ აქვე მე დაესაქნა რომ რელიგიური სწავლება რო დაბრუნდეს სკოლებში, ამას ვიცი რომ აქვს რაღაც თავისი დადებითი, თავისი უარყოფითი, მაგრამ ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მაქვს ერთი ესეთი კითხვა. იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია ხარს არ დაუჭერს ამას, ამის შემდეგ ბუნებრივი არის ამ დროს ვეღარ დავაიცინებთ, ხო დარჩენილი აღარ არის ის დრო, რომ კიდევ მეორედ შემოვიდეს კანონი განხილვას. ამ დროს რა შვებით და რა გეგმები გვაქვს? და აი გუშინ ვიხილავდით კიდევ აქ, ვიხილავდით რა ვისმენდით კიდევ ამ უცხო კანონთან დაკავშირებით, ნუ აბადია ცოტა გამჭვირვალობის კანონს და გაგავს. ესეც ძალიან ადრე იყო მისაღები, ზუსტად ეს არის რა შედეგებს დღეს მოგვიტანა ამან და ვფიქრობ რომ ის კანონი რო დროზე ქონოდა მიღებული და არ გაგვეთვალის წინებინა თქვა ჩვენი ევროპელი მეგობრების რჩევები რომელმაც ბოლოს მაინც აქ მივედით სადაც ავარ დღეს გაცილებით უკვე ცოტა ვიქნებოდი. ეხლა ჩემთვის ეს რო ვინმე ეთქვა თქვა 10-15 წლის უკან რომ ეს კანონი არის მისაღები, ну, ნამდვილად ირონიით შევხედავდით, იმიტომ რომ ჩვენ ტრადიციებში, ჩვენს ბუნებაში ესეთი რამე არსის. მაგრამ აი ვხედავთ, რომ ფაქტურად 5-6 წელია ბოლო, რა ძალიან გააქტიურდა ეს და ვფიქრობ, ეს ყველა შემთხვევაში მისაღებია. ეხლა აქ ჩვენ ერთი გუნდი ვართ ძირითადად და ძალიან მნიშვნელოვანი არის დღეს ამ საკითხის დასმა იმდენად, რომ ფაქტურად ამურჩეველმა იცოდეს, ვის უნდა დაუჭიროს ხარ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და ლუსტრაცია მოხდება ყველა იმ ოპოზიციური დეპუტატი იქნება თუ რომელიმე პარტია იქნება, ვინც ამას ხარს არ დაუჭერს, ბუნებრივი არის უკვე ქართველ ხალხს არჩევანის გაკეთება არ დაჭირდება და არ იქნება რთული ყოველ შემთხვევაში. და კიდევ ერთხელ მადლობა მიდაგეთხრათ იმისთვის, რომ დღევანდელი შეხვედრა შედგა და ჩვენ ბუნებრივია არა მგონია დარბაზში ვინმე იყოს რომელიც ამას შეეწინააღმდეგა. მადლობა. სხვა მოსაზრებები კითხვები გთხოვთ თუ რაიმე დაზუსტება არის საჭირო? სხვა შორის რაც შეეხება ამ საკითხებს, რამდენად დროული არის ან არის თუ არა დღეს რაღაც გამოწვევები, აი გუშინ თელავში შეხვედრაზე მეორე მაგალითიც დაგვისახელეს დარბაზიდან, რომ ერთ-ერთ სემინარზე აი ზუსტად ისაკითხი, რომ მიმართვა როგორი იყოს, ნეიტრალური სქესისგან ნეიტრალური თუ ვთქვათ ჩვეულებრივი მიმართვა და მაგალითი მოგვიყვანეს, რა ერთ-ერთ სემინარზე იყვნენ, სადაც ქალბატონებო და ბატონებო და პირველი რაც ეს ახსნა მაშინ იმ ტრენერმა სემინარის დროს იყო, რომ ასე არ უნდა მიმართოთ ხვებს, უნდა მიმართოთ რაც მეგობრებთან რაღაც სხვა ისეთი ნეიტრალური ტერმინით, იმისთვის რომ ჩვენ არ ვიცით ვინ არის, ვინი იმყოფება დარბაზში და შეიძლება ვიღაცას არ მიაჩნდეს თავი რომელიმე სქესის მიკუთვნებულად და უნდა მოეკიდოთ ამას რაღაცნაირად გაფრთხილებით. და ასე რომ ესეც აჩვენებს, რომ ძალიანაც მნიშვნელოვანი თემა არის და ძალიანაც არის მცდელობები ახლა, რომ დამკვიდრდეს თითქოს ეს არის სტანდარტი, რომ ადამიანების მეტყველება დაცენზორდეს და ვიღაცას მიუთითოთ თუ როგორ უნდა მიმართონ სხვა ადამიანებს და არა ისე როგორც ეს საუკუნეების განმავლობაში ხდებოდა. ა დიახ, გისმენთ? ახო, და იმაზე მოგესალმებით. მობრძანებისათვის დიდი მადლობა და საინტერესო საკითხზე საუბრისათვის უღრმესი მადლობა. მე როგორც ბორჯომის მოქალაქე მინდა ხალხგასმით აღნიშნო, რომ ასეთი კანონი ცოტა დაგვიანებულიც კი არის, რადგან
ყოველ მაისში ხდება ამ დაავადებული ადამიანების დიდი პარადის ჩატარება ხოლმე ხშირად საქართველოში, საქართველოს დედაქალაქში. ამიტომ ასეთი ღონისძიებების საწინააღმდეგო კანონი აქამდეც უნდა ყოფილიყო მიღებული. გაეროს გათვლებით 2050 წელს საქართველოს მოსახლეობა 30%-ით შემცირდება კიდე. პატარა ერისათვის ასეთი კანონის არსებობა სავალდებულოა და ყველამ უნდა გაითვალისწინოს. იქ ამერიკამ და ინგლისმა და რუსეთმა რაც უნდა ის გააკეთონ, ისინი ბევრნი არიან. და კი ბატონო, იმათ მივესალმები, იმათ ხავდეთ, რამდენიც გაეხარდება ასეთი დაავადებული ადამიანები. მაგრამ ჩვენისთანა პატარა ერს უნდა აუკრძალოთ, მარტო კანონის ძალით კი არა, უნდა აუკრძალოთ, რომ ასეთი სოდომისა და გომორის სიტუაციაში არ გვაცხოვრონ ამ ქვეყანაზე. ამიტომ მივესალმები თქვენს კანონს, მხარს უჭერთ ორჯომელების სუყელა და მინდა წარმატებები გიზუროთ მომავალ მუშაობაში. სხვა მოთხრობები? არა. მანამდე ბარემ დამავიწყდა პასუხი კითხვაზე, რაც შეეხებოდა რომ თუ კი ახლა ვერ ვიღებთ ამ ცვლილებას რა ხდება. როგორც გითხარით, ჩვენ ორი პარალელური ხაზი გვაქვს. ერთი არის კონსტიტუციური კანონის პროექტი, მეორე არის ჩვეულებრივი კანონების პაკეტი. ჩვენ ამის გარეშეც შეგვიძლია მიგვეღო მარტო კანონებში ცვლილება და ყველა ეს საკითხი კანონების დონეზე მოგვეწესრიგებინა, როგორც თქვი, ამ კონსტიტუციური კანონის მიღების შემთხვევაშიც მაინც უნდა მივიღოთ კანონები, იმიტომ რომ იქ არის აღწერილი პრაქტიკაში როგორ ხორციელდება ეს ყველაფერი. ამიტომ ჩვენ შეგვეძლო ამის გარეშეც მარტო კანონი მიგვეღო. ამ კონსტიტუციური კანონის პროექტის მიზანი არის რომ იმდენად მყარად დადგინდეს ეს პრინციპები, რომ შემდეგ შეცვლა იყოს თუ შეუძლებელი არა, ძალიან რთული მოსახლეობის თანხმობა იყოს აუცილებლად საჭირო. იმიტომ კანონებს რომ მივიღებთ, შემდეგ რაღაცა წლების შემდეგ შეიძლება სხვა უმრავლესობა მუცებს შეცვალოს ეს პარლამენტში და კონსტიტუციაში რაც ეწერება, რა თქმა უნდა ამას ვეღარ შეცვლის, იმიტომ კანონს თუ შეცვლის ეს იქნება უკვე წინააღმდეგობაში კონსტიტუციასთან და ესეც იქნება დაუშვებელი. ამიტომ ეს ორი ხაზი არის ჩვენ ცოტა სკეპტიკურად, პესიმისტურად თუ არ გაწყობილი კონსტიტუციური კანონის პროექტის მიღება შევძლებ თუ არა, იმიტომ რომ ეს არის მართლა პრობლემა, რომ ოპოზიცია ერიდება გარკვეული უცხოური ჯგუფებისა რომ არ დააფიქსიროს თავისი აზრი, თორე ძალიან კარგად იცის ქართული ხალხის მოსაზრება რაც არის, მათ შორის მათივე ამომრჩევლის მოსაზრებაც რა თქმა უნდა ეს იქნება რომ მისაღებია ეს კანონი. ამიტომ ნახოთ აი მომენტში როცა დადგება პარლამენტში რომ გადასაწყვეტი ექნებათ რომელ ღილაკს მიაჭერენ თიც, ისინი ქართული ხალხის მხარეს დადგებიან თუ სხვა ჯგუფების ხარეს დადგებია. რაც შეეხება კანონს, ეს კანონი დაინიცირდება და მივიღებთ კიდევაც და ასე ვთქვათ, ეს საკითხები ყველაფერი ისედაც მოწესრიგდება. ხო, და რა კონსტიტუციასაც შეეხება, იმიტომ რომ ეს გარანტიები იყოს, ამიტომაც მნიშვნელოვანი არის რომ მომავალ მოწვევაში საკონსტიტუციო უმრავლესობა ჰქონდეს, რომ საბოლოოდ ჩაბეტონდეს ეს საკითხი კონსტიტუციურ დონეზე. ასე რომ ქართული ოცნებისთვის საკონსტიტუციო უმრავლესობა ამ ხრივ არის არამხოლოდ პოლიტიკური მიზანი, არამედ ეს არის ეგზისტენციალური საზოგადოებრივი მიზანი, რომელიც მისაღწევი გვაქვს. თუ არის სურველები კიდე? თუ არ არიან სურველები, კარგით, მაშინ შევაჯამებ. მოკლედ, საერთო ჯამში კიდე ერთხელ მოკლედ რომ აღწეროთ, არის ხუთი საკითხი, რომელსაც თემა, რომელსაც ეხება კონსტიტუციური კანონის პროექტი. ქორწინების მსგავსი ნებისმიერ სამართლებრივი ურთიერთობა მხოლოდ ქალსა და მამაკაც შორის, შვილა დაყვანა მხოლოდ ქორწინებაში მყოფი, ანუ ქალის და კაცის ოჯახის მხრიდან აყვანა. მესამე, არანაირი ოპერაცია, რომლის მიზანი არის ქესის შეცვლა. მეოთხე, ყველა საჯარო დაწესებულების მიერ გაცემულ დოკუმენტებში იწერება მხოლოდ ქალი ან კაცი როგორც ქესი. და მეხუთე, არავის არ აქვს უფლება ჩვენ აგვიგზავნოს, რომ საღი აზრის მიხედვით მიმართოთ სხვა ადამიანებს სქესის ასე ვთქვათ მიმნიშნებელი ტერმინოლოგიით
და დაგვიწესოს ცენზურა და გითხრას როგორ უნდა ვისაუბროთ ქართულ ენაზე, რაღაც სიტყვების ტაბუ დავადოთ და აღარ გამოვიყენოთ. ხუთი თემა და სამი პუნქტი, რომელიც გძალავს ამ ხუთი თემის პროპაგანდას სიტყვით, პროპაგანდას ნაწარმოებით და პროპაგანდას საგანმანათლებლო პროგრამის მეშვეობით. აი ეს არის საერთო ჯამში ყველაზე მოკლე მარტივი, მაგრამ ამავე დროს ძალიან მოცულობითი და პრინციპული საკითხი, რომელიც პარლამენტს სურს რომ მიიღოს. ჩვენი შეხვედრის მიზანი, როგორც გითხარით, არის როგორც გაზიარება, თქვათ, პროექტისა, ახსნა რას ეხება, ასევე თქვენგან თუ რაიმე შენიშვნები ან მოსაზრებები ამის მოსმენა, რაც ოქვდება და გარდა ამისა ოქვდება, რა თქმა უნდა, დამოკიდებულება ხარს უჭერთ თუ არა ამ პროექტს და გთხოვთ, რომ ტაშის მეშვეობით შეგვატყობინოთ, უწერთ თუ არა ხარს ამ პროექტს. მადლობა. მოვინიშნავთ ოქში, როგორც სრულ მხარდაჭერას ამ პროექტის მიმართ და ასეც გადავცემთ პარლამენტს, რომ სამცხე-ჯავახეთიდან აქვს სრული მხარდაჭერა ამ კანონპროექტს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღეს და ყველას გქონდეს ის სულიერი სიმშვიდე, რომელიც დაკავშირებული არის დღევანდელ დღესთან, ასევე კვირაცხოვლობას გილოცავთ. ყველას გისურვებთ მშვიდობას თქვენს გულებში, თქვენს ოჯახებში და ჩვენს სამშობლოში, რომელიც ჩვენი საერთო პასუხისგებლობა არის. დიდი მადლობა ამ შეხვედრისთვის.